გამარჯობათ, მედია კავშირი ობიექტივი პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას აგრძელებს. თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემა მემკვიდრეობას. მე ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი ვარ. დღეს არის 13 ოქტომბერი, მერაბ კოსტავას გარდაცვალებიდან ზუსტად 30 წელი შესრულდა და დღევანდელი გადაცემა თავიდან ბოლომდე მიეძღვნება მერაბ კოსტავას, ჩვენს ზნეობრივ გმირს. დღეს ვისაუბრებთ მერაბ კოსტავაზე, როგორც ადამიანზე, როგორც მეგობარზე, როგორც ბავშვზე, როგორც შვილზე. არ ვისაუბრებთ როგორც პოლიტიკოსზე, როგორც ეროვნული მოძრაობის ლიდერზე. დღევანდელი გადაცემის სტუმრები არიან მერაბ კოსტავას კლასელები, ზურაბ შაუთიძე და ბიძინა სავანელი. და ვინაიდან დღეს არის ესეთი თარიღი, ბატონი მერაბის გარდაცვალების დღე, ამიტომ დავიწყებთ 13 ოქტომბრით და პირველ კითხვას ბატონ ზურაბ შაუთიძეს დავსვავ. თქვენ როგორ გაიხსენებთ 13 ოქტომბერს, როგორ გაიგეთ ეს ცუდი ამბავი და თან იქვე გთხოვთ მოყვეთ ის, რაც არაერთ ფილმში და არაერთხელ მოგიყოლიათ მათ შორის ობიექტივის სტუდიიდანაც, როგორ დაცელდით ერთმანეთს წინა დღეს თქვენ და ბატონი მერაბი? მე ამ მოგონებას 12 ოქტომბრიდან დაიწყებ, ვინაიდან 12 ოქტომბერს დილის 9 საათზე მე და მერაბი სამუდამოდ ფიზიკურად დავსორდით რა. 12 ოქტომბრისათვის მე და მერაბის და ვაჟ ადამიანს გადაწყვეტილი ჰქონდა წასულიყავით სოფელ ასურეთში, სადაც მერაბის სურვილი იყო იქ, რომ დაახლოებით 10 დღე ყოფილიყო იქ მარტო, იმიტომ რომ თბილისში ძალიან ბევრი შეწუხებელი ყავდა და ბევრი აწუხებდა რაღაცებს, რაღაცას თხოვდა ამას, ხელმის გაკეთებას, ამის გაკეთებას. მთელი ესე იგი ეს თხოვნები როგორი იყო, თუ შეიძლება თან თხოვნები? ახლა ძალიან ბევრი იყო, ახლა მაგრამ ბევრი სასაცილოც იყო თხოვნები, იმიტომ რომ მე პირადად მახსოვს, როდესაც კახეთიდან ჩამოვიდა ერთი გლეხი კაცი და ძროხა მომპარესა და მერაბი თხოვდა დახმარებას. ქალი მოვიდა, ერთხელ მოვიდა ჩემ ქმარს საყვარელი ყავსა და მიდავრო. აშეთ რაღაც უსწავლა. მე როგორც ვიცი, თვითონ არეცინებოდა ასეთ. არა, სერიოზულად იღებდა და ამას სერიოზულად წყვეტდა. და განიცდიდა კიდევაც ამ თუნდაც ძროხაზე და განიცდიდა. არა, რასაკვირველია, ახლა მერაბი რასაკვირველია, კახეთში ვერ წავიდა და ძროხის სადებნელად, მაგრამ ავალებდა, გარკვეული ჯგუფები იყო. და იმას ავალებდა, მაგრამ კახეთს ვინც იყო მონაწილე, იმას ავალებდა, რომ ეს ძროხა მოეძებნათ. აქ იმ დღეს მახსოვს, რომ ქალი რომ მოვიდა და საყვარლის ამბავს თხოვა მერაბი, ვაჟას უთხრა, რომ ვინ მიხედი ერთი ნახე გაიგე. ვაჟა ადამიანი. ხო. ნუ ეგება მერაბი ჩავა, როგორ შევაჟა. ხო და აი ესეთ რაღაც უცნაურები იყო, ძალიან ბევრი თხოვნელი იყო. იყო რაღაცა ყოფითი იყო კიდე ბინას თხოვნა. ბინა ინსტიტუტში მოწყობა და თელი ახლა ვერცამოწმო. თითქმის ყველაფერი რაც ადამიანს აწუხებდა იმ პერიოდში, ყველა მერაბისთან მოდიოდა, იმიტომ მერაბის იმ პერიოდში ძალიან დიდი სახელი ჰქონდა. თითქმის როიტყვიან მერაბის ყოფდა ყველაფერს რა ქვეყანაში, ასე ვთქვათ რა. და მერაბის ახლა მოცლა არ ქონდა, რომ მერაბის უნდა და რაღაც ეწერა, მაგრამ რა უნდა დაეწერა, ეს არ უჩა ახლა გუნებაში. არ უთქვამს. არ უთქვამს, ეს რა უნდა დაეწერა გუნებაში რა ქონდა არ ვიცოდი, მაგრამ ის კიდე ამბობდა, რომ აი დაწერა, მინდა დავწერო და დრო არ მაქვს რა. ანუ ბარგი ჩაალაგეთ და მიდიოდით. 12 ოქტომბერს უკვე ბარგი ჩალაგებული ქონდა, ბარგი რაც ქვია ახლა სურსათი ნაკიდი ქონდა, რომ ეს 10 დღე იქ უნდა ყოფილიყავით. და გამზადებული ქონდა უკვე 9 ნახევარზე მანქანა მზადდებოდა, მე ვიძაკი უკან ვაჟ ადამიანი რასაკვირა წოლი რულთან ისდა და ამ დროს მერაბის დაუძახე და მერაბის მოვიდა, მანქანის კარები გააყო და ეს ფეხი უკვე მანქანაში ქონდა, ამ დროს ოლიგომ დაუძახა. შილო მერაბო გიძახიან, გიძახიანო და მერაბი უთხრა, დედა უთხარი წავედიო უკვე, წავედიო. არაო, შილო თამრიკო არისო და ის გიძახისო და თამრიკოს ხსენებაზე მერაბი თქვა, კაი ერთ წორწუთში მოვალო და
Se brunda saks. Eti vori tu ti arva gasol tu bavi da mera vidat karom sakvia. Bije vod kas verta mu valo. Tresok kutaisi medija na tamli ko chheida da zura. Kaja vade. Da ima tu na da bo autile bat. A vade mu sa arge vora bije. Etkel kada te mori di kada te vade. Na ku na autile bat tu na da vide. Ajro chamu valo kutaisi da no. Autile bat sito zgalde da vide to ikuta imas asureci. خودت خو آتی آتوچی داخل بذار آتوچی تامان چهیده تا از مکانی تو اینی که نیه و مکانی تا نیه و یکیش داره زورا بچه آب جواد داده می‌وسال می‌تهت می‌ده از میل برگه داد چای داده تا ویدن ایسی که چه بلو نخو میره بیشی نه مرموز داشت ات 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 کنی تخرب دیتیم آواز اش. خب چه میدم میدم بیا سعی کنم لیزش تخرب است. بابش با چهیم بابش با تلیس داد شیزوب داد سر داد شیت ساده است لبی ات توی قایس میزوب لبی قایس کاسه لبی قایس داد میگو بر میداد کلا فریتر است چه نیومد چه تو باسی او. آقای خلا بیا بیت آیدا آیدا دا ولو دی بیشتر سامیت اکتبر Unda çamur videosu alba tiz kus. Mera bir ayet gösteri videosu sameti yoktan böyle. Dil saati saati o da aradım. Tota Ahmet Dimer'i koysa ağaçı seti de. Ez o şey var. Anlatıyor şema videosu. Böyle katı şema videosu. Ağaç o da rapor ya kebuli de. Çem salma umar tapsı ki bir ağaçı bir kavet gidiyor. Bir çoğu mera bir dayı baba. Mera bir dayı baba var. Mera bir vaksında dayı baba. این پریودی دلیل پریود چوری دادیو تا میرا بیزه تا زودی تا سوگل تا بهتی البته من چوری اخلو موریگی چور موریگی چوریه دا و ور تو فکر دیروز میرا بی سعی تو دایوگو بوده ور تو فکر دی ات با گویت وقت بیت با بیام میان میگی ات که شام کی تر راه گو دایوگو بوده آوریا مسئولیت تو بیچو زستا پایین گذاشته و خدا بهت کی البته آوریا اخلو آر مورد چند دامدی آر داویده است، آواریس است، آغاز است، تراژدیا. آن تو شما ورده تی آخر کرد گوگو، دالیا نمازی گوگو، یخشیرات مودیو دار میره بیشتر، آمورتیو تو باشی که آخر بطرو باشی، آخر چاتولی ورده است گوگو، ساخلی آر ماسونه، ساخت رنسات کارگر ماسوسی میشه. خدا شش پته بولی، آن ساده گوگو مخته آخر دا، آم بیش چگید خواهد داره، آم بیش با آبوس نرو آیاسه. Oritan opulah awal ya. Ada tafsir ayat sini aku gom kelida. Ada orang berabi so bertiar gati rasa. Ise thada jere muka tu. Kiar labar muka kiri roda sabit. Ada aku gawu kene buli. Babsi. Ise darat kene bula labar aku tu. Berabi so bertiar gati rasa. Հետ ախլան ծոտա շեվետ ուտը սավիցրով, ախլան այդուկույ ասխեմից շեմովիտին էզոչը ծոտա խախի բոհի մատա։ Հանդրոս մանքանիտ շեմովիտը վաժրա ադամիան, դա վաժրա ադամիան սախիլ ու դավին ախէ, ուկը միսի սախետ Բարձը մանքայինն այդ ուղկատ մոսուլի իսէ իմ պանջինը վելա բարգը բոտի։ Դա թարմի դամեքնի եկի եմ արդալի էրես։ Ես լոգ որդը ախլը թարմ ջերավ, թարմ առմ ջերավ, ախլը բարձը միտխադարդավիճերև, Այդ եկիտոց այդետ որի չի ունում նախոտը մերը միան։ Մե ուտխարը վարջան, մե ուտխարը վերծամողոր, մե ուտխարը մերը մի արմիդարով կտարի նախոտքով, կտարս վերմ նախամ, մերը վեսատքոտը վերծամողոր Ես սաղամոզ է մերավի չամուասում ես գույանի ուգը թորմետի սաղաթի,
სახში მოასვენეს თელი ბიჭები, თელი იყო სამგლოვია რო ეწვა მოძებნის მოყვებოდა ხალხი. მიუხედავთ იმისა, რომ მერაბი 10 დღე ესვენა თავის სახლში, მე სახლში არ შევსულა და მკვდარი მერაბი არ მინახია და არ მინდოდა, რომ მე მკვდარი მერაბი მენახა საერთოდ. და ხანდახან ფიქრო იმას, რომ კიდევ კაი არ ნახე მერაბი, მკვდარი მერაბი, დარჩა ჩემ ეხსერებაში ცოცხალი და ბატონო ვიცინიო, თქვენ ძანდებით იურისტი. იმ გავრცელებული ინფორმაციის საფუძველზე, რისი თქვენ შეგიძლიათ მერაბის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. მე ვიცი, რომ თქვენ საქმის მასალებს არ გაცნობი ხართ, მაგრამ აი ნუ რაც იცით ის დეტალები პრესით, ტელევიზიით, რაც წაგიკითხავთ. გაძლევთ იმის ვარაუდის საფუძველს, რომ ეს ავარია არ იყო შემთხვევითი ავარია, რომელიც ბორიჩში მოხდა. როგორც მეცნიერი იურისტი, სამართლის დოქტორი, მეცნიერი, მე თავ შევიკავებ ზუსტი პასუხისაგან, რადგან არ არსებობს განაჩენი ამ საქმეზე, განაჩენი, მითუმეტეს კანონი ეწოდა შესული განაჩენი. მაგრამ როგორც მოქალაქე და აწლიანი სამოსამართლო საქმიანობის მქონე პირი, მე გახდით თბილისის საქალაქო სასამართლოს წევრი, მივედი იმ დასკვნამდე, მივდივარი დასკვნამდე, რომ იმ პირობებში, რა პირობებშიც მიმდინარეობდა ყველა ეს პროცესი და ეროვნული განვითარების მოძრაობის პერიპეტიებს თუ გადავხედავთ, მერაბის ეს მოუწყო კაგებემ, უშიშრების სამსახურმა. ეს ჩვეულებრივ ეს მისი თვისების გამო. მე მერაბს დავახასიათებდი როგორც ნიმუშს მომრიგებელი მოსამართლისა. ნიმუშს, იმიტომ რომ მე თვითონაც ჰქონდა გარკვეული ერთ პერიოდის შემხებლობა მასთან. თუ როგორ არიგებდა მერაბი ზვიაც ირაკლი წერეთელს და ჭანტურიას და როგორ ცდილობდა რომ სორგზაზე ერთიანი მუხტიში. ძალის ხმევით ებლოთ. ბატონო? ერთიანი ძალის ხმევით. ერთიანი ძალის ხმევით მიზნისთვის მიეღწია. ამიტომ ჩემის აზრით ეს ჩვეულებრივი მომენტია ის, რაც დღეს მაგალითად რუსეთში ხდება, ან დასაერთოდ რუსეთისა და ისტორიაში ხდებოდა. ეს ჩვეულებრივი მომენტია ეს. ეს დამატოტალიტარული რეჟიმის განუყოფელი ნაწილი. ეს რეპრესიები, ყველობის მოწყობა და ათასი და ათასი მაგვარი რამ. აი ესეთია ჩემი პოზიცია მოკლედ. ძალიან ბევრი ადამიანი იყო დაკრძალვაზე, პანაშვიდებზე, როცა სახლში ესვენა ფილარმონიამდე რიგი იდგა, ხო ასე? და ძალიან მოწესრიგებული რიგი იყო. აი ვიწროთ იდგა ხალხი, დიდი რიგი იყო და შემდეგ არსებობს თვითფრინავიდან, ვერტფრენიდან გადაღებული კადრები. გადაღებული მე კარგად ვახსოვს. შეიძლება რომ გამოასვენეს საგუნი ბაშენს უამრავი ხალხი იყო და ვერტალიოტი იღებდა ზემოდან, ამიტომ ატრიალებდა ვერტალიოტი და თავისთავად ცხადია რომ ვერტალიოტი და თითქმის ყველა იცრემლებოდა. კადრებში ჩანს ეს პირველი ხის გადაღებულ დოკუმენტალისტებს. ალბათ ასეთი. რატომ გაყვა ამდენი ცრემლი ამ ადამიანს იმ ქვეყნად? და იმიტომ რომ ასეთი მრავალტანჯული ერისკაცი შეიძლება ფრთები მავადიოს საქართველოს ისტორიამ, საქართველოს არყოლია ასეთი მრავალტანჯული. ესე იგი სამჯერ საპატიმრო, ესე იგი პოლიტპატიმარი სტატუსით ყოფი ციმბირში. სამჯერ იქნებ დააკონკრეტოთ, ვინც არ იცის იმათვის. სამჯერ რა? სამჯერ გაასამართლეს.
ეს დაიწყო. Ну, პირველი გასამართლება ეს სკოლაში მოხდა, რა თქმა უნდა, იქ წერლები და საზოგადო მოღვაწე ჩაერთენ და ბავშვები, ასე ვთქვა, გამოიყვანეს 1976 წელს პირველი გასამართლება. პირველი, ხო, 77 წლიდან უკვე დაიწყო სწორედ მისი ასეთი кошмари, ვერ გატეხეს. კაგებემ ვერ გატეხა. იმიტომ რომ კაგები მუშაობდა არა მარტო იმაზე რომ გორმე დავშატის ნებისმიერი პოლიტიკური მოვაზე დაეჭირა და ასე შემდეგ არა ყოფილიყო მისი მსტოვარი საზოგადოებაში აი მერაბი ვერ გატეხეს ამიტომ გაუგზელეს რამდენჯერმე მას პატიმრობისვა და დაუმატეს ბოლოს 5 წელი დაუმატეს ანგარში იხდიდა საჟეც ასე შემდეგ ანგარშიც და ასე შემდეგ აი ეს არის მე მგონი ქართველიერი არ არის გულმავიწყი და მართლაც მერაბის ფიგურა პიროვნება როგორც ბრავალ ტანჯული რა ვიცი აბა ნუ ჩემთვის ის ქრისტე ჩემთვის შედა შეიძლება გადაჭარბებული არის ეს გამონათქვამი მაგრამ ჩემთვის სუბიექტურად როგორც ქართველისთვის ის ქრისტეა თქვენ ესე იგი ვინც ისნობდა მერავს ეს იყო მშვიდობის მაძიებელი მომრიგებელი თავზე ხელის გადამსმელი იქით რამე რო უჭირდა და შენ ეტყოდი რა ვი მერავ რა როგორ იქით ხაზ დაგადებდა არა თან დაგამშვიდებდა იქითო ნუ ყველა ყველაფერი კარგად იქნება ჩვენ გამიმარჯვებდა ასე შემდეგ მე მაყურებელს მსვენელს მინდა უთხრა რომ ზურაბ შაუთიძე გახლავთ სიყმის მეგობარი მერაბ კოსტავასი ერთ ეზოში დაიბადნენ გაიზარდნენ და ბოლომდე მეგობრობდნენ ბატონი ბიძინა და ბატონი მერაბი იყვნენ კლასელები და ბატონი ბიძინა ცხოვრობდა ძალიან ახლოს მერაბ კოსტავასთან მოგეხსენებათ მეტრო რუსთაველის თავზე ახლა ზანდუკელის პირველი ნომერია იქ ცხოვრობდა მერაბ კოსტავა და ბატონი ბიძინა მელი კაზარიანცის სახლში კი დიახ მესამე სადარბაზო მეოთხე სართული და თქვენი დედები მშობლები მეგობრო კი ცნობილი ამბავია ყველა მიცის ეს ასე იგი ქალბატონ ორღას ორღა დედას უძახდი ჩვენ სხვა მეგობარი არ ყოლია დედა ჩემის გარდა და ბავშვობიდანვე ნუ როგორ გითხრათ ესე იგი აი ფეხი ავიდგით ფეხი არა იმ დღიდან მოყვებული მე რა ეს ოლღას მოყავდა ჩვენთან სახლში დედა ჩემს მიყავდა მიყავდი მე რავთან სახლში და ასე შევეზარდეთ ჩვენ ეს იყო რაღაცა აუჩილებელი მერაბიდან ისეთ რა არის ჩვენი მეგობრობა გაგზავნა პირველ კლასში პირველი სკოლაში იმიტომ რომ ერთად შევედით პირველ სკოლაში და შეთავაზეთ თითქოს მეგობრობდით ჩვენ ამ დროს მანამ ის მიუერთდებოდა ამ არალეგალურ ორგანიზაციას გორგასლიანს ჩვენ მეგობრობდით და ზვიადთან ამ მომენტამდე ზვიადი მეგობრობდა ჩვენთან აკლასელთან ჯონდომეტრევებთან. დიახ. ჯონდომეტრევებთან. ისიც ერთ-ერთი გორგასლიანელი. კი. ხოლო მე ზურაბი და მერაბი მეგობრობდით აი სამეული ვიყავით. დასაწყისში რო ეწყოს ყლორტები ვიყავით რა. თქვენ და ბატონ ზურაბი მატავდით თუ როგორ იყო და მერაბი რასაკეთებდა? აა ხო ეს ადრე მაქვს მოყოლილი ხო თქვენთვის ის მერაბი იყო გამორჩეული ხა. მერაბის მუსიკალურ ნიჭზე, უნიკალურ მუსიკალურ ნიჭზე ვიტყვი, რა თქმა უნდა მოგვიანებით, მაგრამ რა ხან ახსენეთ ეს ჟიტი იყო გამორჩეული მერაბი. ესე იგი ეზოში მერაბი იყო ერთ ხარეს და მე და ზურაბი მეორე მხარეს და თამაშობდით ფეხბურთს მერაბის ეზოში მერაბი იმდენად ძლიერი იყო ორივეს გამატარებდა და შეაგდებდა ბურთს
Карши идга мерамис натисами дедашвили. Дедашвили алали Омари. Омари, хо. Омари чаршан гардайцвала. Сатрали, хо. Ძალიან დადებითი პიროვნება და ასე შემდეგ. Хо და იმასაც ხანდახან ჩვენ იმას გავუტანდით და საყვედურობდით და ცოტა ხანდახან პატარა წამოვარდყავდით თავში რომელიც მამაპატიოს ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Магна ყველაზე გამორჩეული მაინც ჩემთვის რა იყო ეცი და სამახსოვრებელი მისი უნიკალური მუსიკალური ნიჭი რაღაცა ფენომენი იმიტომ რომ ჩემი და მუსიკოსია პიანისტი არის ასავლი და მუსიკალურ სასწავლებლებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და მე ასე ვთქვა ამ მუსიკალურ გარემოცვაში ვიზრდებოდი და ბევრი რამე მესმოდა ამიტომ მაგრამ მერაბის თან დაკავშირებით რა ვთქვა იცით ბოლოს ის აწლეთში შეიყვანეს აწლედმა თვითონ გამოხატა თა ინიციატივა რომ მერაბი გადასულიყო სკოლიდან მუსიკალურ აწლეთში მისი მონაცემების გამო მისი მონაცემების გამო ის იშვიათია როდესაც შენ კი არა ხარ ინიციატორი არამედ ეს კარგად მახსოვს მე არამედ აწლედი იყო და აწლედის დამთავრების მომენტისათვის ის ბეთჰოვენს, შოპენს, გრიგს უკრავდა ნოტების გარეშე. ვარჯიშობდა უბრალოდ ჩვენთან ახლა და რატო თქვენთან? ხო, ახლა წამომცდა. ჩვენთან იმიტომ რომ მერაბის ოჯახს გარკვეულ პერიოდი უჭირდა და პიანინო ჰქონდა. Пианино ქონდა და გამოცდების ჩაბარება პიანინოზე ვარჯიშით გამორიცხული იყო. მამაჩემმა შეიძინა როიალი ჩემი დისათვის, ეს როიალი შეიძინა ბლუტნერი იყო ცნობილი, ნახერაც საკონცერტო და ასე შემდეგ წაში და ის მოდიოდა მერაბი ჩვენთან და ვარჯიშობდა. ვარჯიშობდა ამ დროს უჩვეულო რამე ხდებოდა. მელიქაზარეს სახლის კორიდორული სისტემა იყო. მეზობლები მეორე ოთახში იყრიბებოდნენ და უსმენდნენ მერაბს. გაზაფხული იყო თუ ზაფხული, მერაბი რაღაცას ვარჯიშობდა და მე ბალკონზე გავედე და გადავიხედე ხალხი დგას და უსმენს. მერაბს უსმენს. ამ დროს რამხელა მერაბი? მერაბი რა, რამდენია მე-10 კლასში, ისა რა ქვია მეათე კლასელია. დაახლოებით ხო. ხო, მეათე კლასელია, ხა ზუსტად, მაგრამ მეათე კლასელია, წარმოიდგინე, აწლეში, ნუ ხა მეცხრე კლასში გადავიდა, აწლედი იყო და მუსიკალურ აწლეში ხო გადავიდა, ვაკლასი რო დაამთავრა, მე გადავიდა მუსიკალურ აწლეში. ხო. და იქ მე იქ იყო ეს. იქ იყო ეს ამბავი, რაღაცა უჩვეულო ნიჭიერი ადამიანი, ნუ რაღაც განსაცვიფრებელი რამე იყო, იცით რა, რომ ხალხი რო ჩერდებოდა და ბატონზურაპ აი ეს მომენტი მახსოვს მე აბა ბატონზურაპს კიდე გამახსენდება ბუნებრივია ექნებოდათ ჩხუბები სკოლაში ბიჭებს ხო კი ასენელია ხო და მერაბის როლი როგორი იყო ხოლმე ამ დროს როცა თქვენ ჩხუბობდით და ვინ იყო ჩხუბის თავი თქვენ სკოლაში ოჩხუბარი იყო, ბოვასეხარულზე იყო. ისიც ერთ-ერთი გორგასლიანი. ერთ-ერთი გორგასლიანი იყო. ბოვასეხარულზე იყო, რომელიც აშკაცობდა ხა, ჩხუბი ცოდა და ყველასთან იმარჯვებოდა რა. პირველი ყოჩი სურდა, სურდა. თამას გუნდი პირველი, ისიც გორგასლიანი. ხო და აი ესეთი და ხო მერაბი ახლა გამორჩეული იყო იმით რომ ოჩხუბარსორი ჩადგებოდა და კაშველებაც უნდა ხანდახან თვითონ მერაბისაც მოხდებოდა ეს ასაკული ჩხუბის დროს ასე ხდება ყოველთვის კამშველებს უფრო მეტი ხდება ხოლმე და ეს ასეთი ის იყო მერაბი თავიდანვე ასეთი როიყვან თვისება რაზეც ბატონმა ბიზინამისა თვისება გააჩნდა და ბოლომდე გამყარდა თვისება ბოლომდე აი როგორც ბატონი ბიძინა იძახეს რომ ეს ჭანტურიას და ამათ შორის რო იყო კამათი წერათელს შორის მე კარგად მახსოვს რომ როდესაც მერაბი ჩამოვიდა ციხიდან ეს უკვე 87 წელი 87 წელია კი ეს სამი დღეს ჩამოსული იყო და სადღაც ვიდეოიც არის და ქვემოთ
Троллейбус, батону. О, троллейбус, კომპოზიტორი მუსიკას ცოდნე იყო და მამაჩემს მომთან მეგობრობდა და ტულუკიძე არა არის კვარცელი ხსენებ ის მოუყვა დიო მამაჩემს მერამა როგორ შეასრულა ბეთჰოვენის სონატა რაღაცა არა ისეთი რაღაც ეს ჩემი ყურითა მაქვს მოსმენილი მართლაც რა ჯადოქარი იყო მე ბეთჰოვენი ეს არ არის აი უიოლა შესასრულებელი რომელია და ასე შემდეგ შემდეგ კი სასწავლებლებში ასწავლიდა და ასე შემდეგ დიახის მე 4 მუსიკალურ სკოლას ასწავლიდა კი რამდენიმე მუსიკალურ სკოლაში ასწავლიდა დიახ ბატონო ბიჭინა 1956 წელს დაიჭირეს პირველად მერაბი სვიადი თამას გუნჯუა ჯონდომეტრეველი ბოლასიხარული 9 იყვნენ გურამ დოჩანაშვილი ეს თქვენი კლასელები უმეტესი მათგანი თქვენი კლასელი ხო ამ ორგანიზაციაში უმეტესი კი თქვენ არიცოდით ესეთი რამ რო ხდებოდა რომ სადღაც იკრიბებოდნენ საიდუმლო პროგრამაციებს წერდნენ მე პირადად არიცოდი თქვენ იცოდით მე არიცოდი და როგორ გაიგეთ და რა გაიგეთ რო დაიჭირეს რა ერთხელ მახსოვს მე რა ეს სასაცილო მე მინდა ვიყო პროკლამაცია მომსა და გააკარიო ჩვენ წინ მეცნიერებათა აკადემია იყო და იქ ბოძი არის რამდენიმე ბოძი და იმასე გააკარიო ხო და მე ღამე ჩუმად გავედი სახლიდან და გავაკარი დილას რო გამოვიდა შეხედე რაღაცა ვერ ვიცანი ის გაკრული მივედი ჩაუვარე გვერდი და ნახე უკუმა გაიგე. მე მიწებებია ეს. აი ეს კარგად მახსოვს ეს რაღაც. და პროგრამაში არ მახსოვს. წელი გახსოვთ როდის იყო? რომელი წელი იყო? ნუ აი ეს პერიოდია. ეს არის ეს პერიოდია, რა მუხტი არის რა და მანამ დაიჭერდნენ და ასე შემდეგ. ბატონო ბიძინა, თქვენ მერაბი რომ ნახეთ აი ჭალებში ჩურნი ვარუნა ესე ეძახობდნენ მანქანას რითაც დაყავდათ პატიმრები. მერაბი ნახეთ ამ პირველი პატიმრობის დროს და ეს ისტორია მოუყევით ჩვენს მსვენელს და მაყურებელს როგორ იყო თუ შეიძლება. კი, ეს ცნობილი ამბავია, მამაჩემი იყო მაშინდელი კალინის რაიონის ადვოკატთა კოლეგიის წევრი და კალინის რაიონის სასამართლო განთავსებული იყო უზენაესი სასამართლოს ბოლო სართულზე.
ხოდა მამაჩემი ხშირად მონაწილეობდა პროცესებში, ცნობილი ადვოკატი იყო სათაშორის და ასე შემდეგ აბადიეთ და ერთხელ დამასწრო პროცესს ზვიადის მერაბში და ამ 9 ჩემი თანაკლასელის და ასე შემდეგ ახალი აზრების და პროცესს და მომაჩვენე შეხარი რომ ძალიან მომენატრა მეთქი მერავი და იქნება მანახო მეთქი რაღაცა უი მე არ ვიციო რაღაცა მაგრამ რომ თავდებოდა პროცესი ამაყანა ჩამიყანა ქვემოთ უშენე სასამართლო სახლს ეზო რომელიც დახურული არის დიდი ჭიშკარია და ასე შემდეგ მაშინ და რო შევედით იქ ჩორნაი ვარონას ეძახა. დიახასე. ჩორნაი ვარონას ეძახა, კაგების მანქანა იდგა იქ. რომელიც პატიმრები მოიყვანეს ზვიადი მერაბი და ასე შემდეგ. ისინი მოიყვანეს და მამაჩემი ვიღაცას გაესაუბრა იქ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ დროს ჩამოიყვანეს და უფროსმა ბადრაგის უფროსმა მერაბი მოიყვანა მე და მამაჩემთან, აი მამაჩემთან. და მერაბი და მე გადავეხვიეთ ერთმანეთს. ნუ ძნელია მაგის მოყოლა ძალიან ძიმეა ჩემთვის და მე მოვტრიალდი და უფრო შეუნები, ბიძია, თამტირი ვარ. მომეცით საშველება, რომ მერაბი წავიყვანო სახში ერთი საათი მასადილო და მოიყვანო. იქ სიცილ ხარხარია ხდა. და თვითონ მერაბმა რა ქნა ამ დროს? ა მერაბმა ამ დროს რა ჩეულებრივია როგორც იცო და აქეთ დამაწრა, აქეთ მაწრადებდა იქით ხეს, ასე ეს ქონდა მაგას, ეს ხაზზე და დაგადებდა ხელს და მიგიხუტებდა მარჯვენა მხარეს ასე შემდეგ და არ შეეპო, არ შე სიტყვა არ შეეპო იმ დროს არ უთქვია, მაგრამ საერთოდ ესე აქვს მაგას ძალიან ხშირად ხმარობდა მან ლექსიც კი არ მაგაც არ შევეპო ხედრის სიმძიმეს უფალო ვარ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, აი ეს მომენტი მახსოვს კარგად, რომელიც დარჩა და დარჩება ჩემ ცხოვრებაში როგორც ბატონ ზურაბ ბიძამისი მამისმა იყო გრიგოლ კოსტავა, ძალიან ცნობილი მსახიობი იმ დროს და ამ დროისთვისაც თეატრის და კინოს მსახიობი, უფრო თეატრის და მხატვრულ ცნობილ მხატვრულ ფილმებში აქვს ნათამაშები, მე ამას ვამბობ მაყურებლისთვის, მსმენელისთვის, ფილმი ნინო გავიხსენოთ, სადაც არჩილის როლს ასრულებს და გრიგოლ კოსტავა. ნინოში თამაშობდა, იმაში თამაშობდა კიდო. აშიაჩუკში თამაშობდა. დიახ. აშიაჩუკში რომელ როლს ასრულებს? იქ არის აი წეში რო ზიან, აი ბაჩუკი საქია, ბაშიაჩუკი და თაისო მოდის, თავადი ჩოლოყაშვილი, ჩოლოყაშვილი. ჩოლოყაშვილი. და ეს ერთ-ერთი ჯგუფის ხელმძღვანელად ჩანს ეს მიშა კოსტავა და წერები აქვს რაღაცა და ნაბადი აქვს და ზიან წეში და საუბრობენ ამ გეგმაზე თუ როგორ გრიგოლ კოსტავა 10 წელი იჯდა ციხეში. პოლიტიკური როგორც პოლიტპატიმარი. როგორც პოლიტიკური პატიმარი და 55 წელში დატოვა საპატიმრო გამო. კი ბატონო. თქვენ გინახავთ გისაუბრიათ, გინახავთ ალბათ მერაბი და ბიძამისი ერთად. რას გაიხსენებდით? ბოლო პერიოდში ახლა მერაბი ხშირად მოდიოდა კრიშა. ოლიკოს თანახავად, მერაბის თანახავად. მერაბის მამაც ხო დაჭერილი იყო. ერთად იყვნენ თითქმის დაჭერილი და ერთად იყვნენ ციმბირში დაახლოებით 10 წელიწადზე და აი ხრუშოვის პერიოდში როდესაც ეს რეაბილიტაცია მოხდა რაღაცაში მაშინ განთავისუფლეს ესენი და გრიშა კოსტავა თვითონ როგორც თავის წერილებში იცით თქვენ სიკვდილის მიჯილი ქონდა სიკვდილი და აი ელოდებოდა სიკვდილს რაღაცა და შემდეგ სიკვდილის დახრეთა სოუსვალეს პატიმრობაში და პატიმარი იყო 10 წელიწადში ციხეში. მე მახსოვს კარგად. მისიც გაუტეხელი ადამიანი, გაუტეხელი და წესიერი ქართველი. ხოდა მერაბი აი სწორედ აი მითი ტრაბახობდა ვაშკაცობა აი რაღაცა და აი რას ამბობდა ხოლმე? რომ ბიძამისი ასეთი გაუტეხელი, ასეთი ვაშკაცია და ასე ძლიერია და აი ამ
როდესაც წვებოდა თვითონ რაღაც ფალების გაწყენებული უხაროდა რომ ასეთი მაგარი ბიზაყავდა რა. ამ გრიშა კოსტავს ყველა აქებდა რა, ვინც კი იცნობდა რომ ესეთი ვაჟკაცი კაცი იყო და ეს მერაბისთვის იყო რაღაც ხატი იყო ბიზამისი რა. ნიმუში იყო კაცობისა და თანამდებისა რა. ხო და მე კარგად მახსოვს გრიშა და ვანო მეც ახლა მერაბის მამა. ამა მერაბის მამა ვიყვნენ ვიღაცები კიდე ქვაჩი ბაძის რო იყო ქვაჩი მერაბის ბიზა დეიდას ქმარი. ომარ ციკოლიას მამა. ციკოლიას მამა. ხო და ერთი ეკითხება იმას აქვია გრიშას ეკითხება. კი მაგრამ ბიჭო გრიშა ყვებოდა რომ აი ჩვენო ტაიგაში ვიყავით ჩვენ ბანაკები ტაიგაში იყო და ჩვენ ძირითადად ხებს ჭრიდეთ რა, ხებს რაღაც ჭრიდეთ და იმას ამშვენებდეთ, ხო? ხო და თავისუფლად ვიყავით რა, აი, გაგუშვებდეთ და ჭრიდეთ და სადაც რომ მოგვიტანდნენო, იმდენი ისინი იყო, რა ქვია, ყოღო, რომ ვერ ვასწრებით, ყოზი ჩადებას პეში, ყოზი გაიფსებოდა იმის ყოღობით რა და იმას ჩამოვიფარებდით, ნაჭესო, ყოღო ადამიანი იყოს ყოზზე რა. იქო გაქცევს ვარიანტი არ არსებობდა, იმიტომ რომ სადაც არ უნდა წასულიყო, აუცილებლად ან ჭაობში ჩავარდებოდი, ან გელი შეკჭამდა, ნატრი შეკჭამდა. ხო. ამიტომ დაცვა არ მყავდაო ჩვენ იმ პერიოდში. და ასეთ რაღაცებს ყვებოდა და ჩვენ ძალა პირდაღებული უსმენთ ამას. მე კარგად მახსოვს, მე დაბირო ციხიდან გამოვიდა და ალბათ არ მახსოვს უბრალოდ არ მახსოვს მერაბის დაბადების დღე იყო თუ რაღაც არისო უბრალოდ სახში გადაიხადეს პურმალი და დიდი პურმალი იქონდა და ამ პურმალზე თამადა იყო კვანტალიანი სახიობი სტაბილი და საყვარელი იყო ნიკი და სხვები და კვანტალიანი იყო და ეს კვანტალიანი სულ საყიროვდა ყველაფერს და ყველაფერს და მერაბი სადღეგრელოა, მერაბი სადღეგრელო საერთოდ მაგდება. და მერაბი დგასაც. ის კონტაქტი მოვა. ბიჭო, კაცო, мама შენ ციხეში იყო. ბიჭა შენ ციხეში იყო. შენ ciხეში იყავ. ადექი და მიაშენ და კაგებს ერთ ოთახში და იყავ თქო. ხო ესე კარგად წყობოდა ამას რა ახლა. კი, მოსწრებულად. ხო, და აი ესეთი სიტუაცია. ამ ისტორიას თქვენ ყვებით ფილმში გოგახაინდრავას გადაღებულ ფილმში, რომელიც დღეს გავიდა ჩვენს ეთერში 11-ის ნახევარზე დაიწყო. ამ ფილმის შესახებ თქვენი აზრი რომ შეაფასოთ თუ შეიძლება? ჩემთვის ძალიან ძვირფასია, მეც მონაწილეობდი. მადლობა ღმერთს და მადლობა ბატონ გოგას ამისთვის, მასთან ერთად ფილმის. და თქვენი ყავით მთავარი ჩვენი მთხრობელი. ძალიან დაეხმარეთ ბატონ გოგას. არა, გოგას ახლა გოგას ძალიან დიდი ამუშევარი აქვს, იმიტომ რომ გოგა მოიარა თელის ადგილებს, სადაც მერაბი იყო, ნახა ის ხალხი, ვისთანაც მერაბის ურთიერთობა ქონდა და აჩობის უცხოელები. თე უცხო, ხო, ძალიან ახლა მე ახლა ამას ვერ გავშიფრა რა, ახლა ამაგას ამდენი წალება დაჭირდებოდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მერაბის ფილმი ბრწყინვალე ფილმია, თავისი შინაარსით, თავისი ყველაფერი, აი ბიოგრაფიული მონაცემებით. ახლა მე რომ იქ რაღაცას ვლაპარაკობ, ეს იმას არ ნიშნავს, რომ მე საერთოდ რო არ ყოფილიყო საერთოდ რვარ ყოფილიყავი, სადაც ეს რომ ნახო, ამას რომ ნახულობ არა, ხანდახან არ მინდა ნახო, იმიტომ რომ რაღაც ეს დამინდება ეს გული, საერთოდ არ ფილმები რომ გადის მერაბისთან დაკავშირებით, არ მინდა მერაბი ნახო რა, რაღაც ჩემზე უკვე ძალიან მოქმედებს და მანამ მერაბეზე მოგონებას დავიწყებ ხოლმე რომ მეკითხებია, პირველ რიგში ტირილს ვიწყებ და მე ენა მეება რაღაც. გოდა ახსენოთ ან თუ შეიძლება მერაბ კოსტავას დედა ოლღა დემურია კოსტავა. მე მინდა კითხოთ, როგორ დედა იყო? ყველა დედას უნდა თავისი შვილი პირად ცხოვრებაში იყოს ბედნიერი, ქონდეს კარგი სამსახური, ყავდეს კარგი მეუღლე, შვილები და როცა მისი შვილი იწყებს აქტიურობას საზოგადოებრივი მიმართულებით, დედებს ეს დიდად არ სიამოვნებთ, არის ხოლმე გამონაკლისი შემთხვევები. როგორი დედა იყო ქალბატონი ოლღა? ქალბატონი ოლღა ამ შემთხვევაში, ალბათ ქალბატონ ოლღამ აი ეს თავისი ქმრის
ტრაგედია, ტრაგედიას უძარეს იმას ციმბირში, თავისი მაზლის ქრისტე გოსტავას ეს ტრაგედიას უკვე იცოდა, ზეპირად იცოდა, რას ნიშნავდა მაგამბავი ოჯახისათვის, იმიტომ რომ როდესაც ქრისტე დაიჭირეს, როგორც მე ვიცი, იმ პერიოდში მეუღლე ყავდა მედეა ჯაფარიძე. და მედეა ჯაფარიძე ოლიკოსგან მონაყოლი, თორე მე ახლა ერთად ცხოვრობდნენ ჯაფარიძის ქუჩაზე. მაშინ იქ ჰქონდათ ორი ოთახი და კოსტავებს დიაკო. იქ ჰქონდათ ბინა და ერთად ცხოვრობდნენ და მე ის დაცილდნენ რაღაც, ეს უკვე აღარ ვიცი, რომ მე გაგონილი მაქვს, რომ ქრისტეს აქ მოწერილი ასეთი რაღაცა, რომ მედეიასვის, რომ მე შეიძლება ვერ ჩამოვიდეო, შენ ახალგაზრდა ქალი ხარ, გოგო ხარო და შეგვიძლია ნებას ადლებ და გათურო გათხოვილიყო რა. იმით ახლა ქრისტე გოსტავი ესეთი ვაჟკაცი კაცი იყო, ალბათ ფიქრობდა, რომ ანგელოზივით ქალი იყო და ვერვი შემაწუხებელი იყოლებოდა ახლა ამ პერიოდში რაღაცა და ეს ვაჟკაცურად ჩემი აზრით ვაჟკაცური საქციელი იყო, რომ ამ ქალს ცოლს მიწერა, რომ შეგვიძლია გათხოვილი, იმიტომ მაგას იმედი არ ქონდა, რომ დაბრუნდებოდა ქვეყანაში. სამშობლოში. ოლიკო დედა, ოლიკო თუ იყო წუწუნა დედა. რო აიჩენ. მე მაგალითად პირადად მე ოლიკოსგან წუწუნი არასოდეს არ გამიგია რა. წუწუნი არასოდეს არ გამიგია. არ გამიგია და ხშირად დედაჩემსაც უკვირდა კაც, რომ ერთი პატარა მერაბის მიმართ მიუხედავად ამ მერაბის გაგებე და თელი რაღაცა ერთხელ არ დაუწუწუნია და თავის შვილი ასე იქცეოდა და დედამის არ უჯერებდა რა, არ უჯერებდა კი არა. დედამის დასრულებამდე 3 წუთი დაგვრჩა და ამ მოკლე დროში მინდა ირაკლიზე ვთქვათ რა, იმე ირაკლი კოსტავაზე. ვიზე? ირაკლი კოსტავაზე, მერაბის ვაჟზე, რომელიც 85 წელს გარდაიცვალა. მასი თუ ამბობდა თქვენთან მერაბი რა, იმე ციხიდან გათავისუფლების შემდეგ, ირაკლიზე ხომ არაფერს ამბობდა? ირაკლი რომ მერაბი რო ჩამოვიდა, საგრძნობლად გარდაცვლილი იყო ის და მერაბი რო ჩამოვიდა იმ დროს ჩემთან პატარა პურმალი ქონდა, ვიღავით მეზობლები. ძალიან სწრაფად უნდა მოვიდეს. და მაშინ მერაბის ასეთ რაღაცა უთხარი, მე უთხარი მერაბი ასეთ რაღაცა, მე უთხარი ეს მოხდა ეს ამბავი. ჩვენი უყურადღებობაში ნუ ჩაგვიწვი, იმიტომ რომ ვერ წარმოგვედგენენ რომ ირაკლი ასე რაღაცას გააკეთებდა. მერაბი შეჩერდა საერთ და ის რო მერთმა წაიყვანავა და კაცურა წავიდა. აი ეს ახლა წუწუნი არ გარდაუძღია წუწუნი. აქედან მოვეფეროთ ეკრანიდან, დარწმუნებული ვარ გვიყურებს და გვისმენს ახლა თამთა კოსტავა, მერაბის ქალიშვილი და ვიცი რომ გვიყურებს რუსუდან ბერიძე, მერაბის მეუღლე. აქედან მივესალმები მათ, ჩვენი გადაცემა. მივესალმებით კი ბატონო. ჩვენი გადაცემა დასასრულს მივახლოთ და ჩემს გადაცემებს შორის ეს არის დარწმუნებული ვარ სხვაც იგივე სიტყვის ერთ-ერთი ყველაზე კარგი გადაცემა და ამისთვის მადლობა თქვენ თორემ. ისე ქალბატონო, ნინო ახლა ეს მერაბისთვის ეს არის მოკლე, ძალიან მოკლე გადაცემა, იმიტომ მერაბის ბიოგრაფია, მისი საქმიანობა, მისი კაცობა, ვაჟკაცობა ამოუწურავია და ამას უფრო მეტი დროულად დავწერთ. გულში მადლობა, რომ მოგზანდით ჩვენს მსმენელს, მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი გადაცემების სტუმრები იყვნენ მერაბ კოსტავას კლასელები, ზურაბ შაუთიძე და ბიძინა სავანელი. მე გადაცემა მემკვიდრეობას ავტორი და წამყვანი ნინო მიქიაშვილი, მომდევნო გადაცემამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ. კარგად იღებს. რა კარგია.